მშობლების მივესალმები იმედი დილის მაყურებელს და აი დადგა ჩემი ნანატრი პარასკევი და ჩვენ კვლავ შევხვდით ერთმანეთს რა თქმა უნდა ოქტოპუს ფიტნესის დარბაზიდან და მე კვლავ ვიმყოფები სიტი მოლის ფილიალში. დღეს მინდა რომ გავაკეთოთ ყველაზე მნიშვნელოვანი ვარჯიშები და რატომ არის ეს ყველაზე მნიშვნელოვანი გეტყვით. იმიტომ რომ ზონები რომლებზეც დღეს ვიმუშავებთ არის ყველაზე უფრო პრობლემური და რა ზონებია ესენი? მუცლის პრესი და წელის გარშემოწერილობა. დღეს დავიხარჯოთ მაქსიმალურად. ახლა ერთად შევიდეთ პრესის ჯგუფურ ვარჯიშებზე, სადაც ჩაწერა მოვახერხე ოქტოპუს ფიტნესის ძალიან კომფორტული და მოსახერხებელი აპლიკაცია. თქვენ შეგიძლიათ გადმოწეროთ აპლიკაცია, შემდეგ აირჩიოთ ჯგუფური ვარჯიშები, შემდეგ უკვე თქვენთვის სასურველი დღე, დრო, ასევე ფიტნეს ინსტრუქტორი და ვარჯიშის ტიპი. ასე ძალიან მარტივად მოახერხებთ, რომ მოხვდეთ იმ ვარჯიშზე, რომელიც თქვენ ასე ძალიან გსურთ. მაშასე, როგორც უკვე გითხარით, შეგვიძლია დავიწყოთ პრესის ჯგუფური ვარჯიშები და ახლა მე შევალ აერობიკის ძალიან ლამაზ ოთახში. გამარჯობა. პირველად ვარ სხვათაშორის ჯგუფურ ვარჯიშზე და ძალიან მიხარია და დღეს ჩვენი ფიტნეს ინსტრუქტორი იქნება გიორგი. მოგესალმები გიორგი. და ჩვენ დღეს გავაკეთებთ მუცლის პრესის საბაზისო რამდენიმე ვარჯიშს, ხომ ასეა? რა თქმა უნდა, თქვენ შეგიძლიათ აკვეთ, თუ დარბაზში ვერ მოახერხებთ სიარულს, ძალიან მარტივია ეს ვარჯიშები გაკეთოთ სახლში ან იმ სივრცეში, სადაც გნებავთ, ოღონდ აუცილებელია რომ გახსოვდეთ პრესის ვარჯიშების დაწყების წინ სხეული კარგად უნდა იყოს გახურებული, ხომ მართალი ვარ? დავიკავო ჩემი ადგილი, ეს არის როგორც ხვდები. და დავიწყოთ ერთად პირველი ვარჯიში? პირველი ვარჯიში. ხელები საჯდომის დაბლა. ფეხები ვეცადოთ გაშლილი იყოს. ფეხის ამოტანისას ჰაერი გამოგუშვა. ნელა დაუშვათ. ეს ვარჯიში შეგიძლიათ გააკეთოთ 15-ჯერ, 20-ჯერ, 25-ჯერ, ან იდეალურია 30-ჯერ. და რა თქმა უნდა, 3-3 ისე. შემდეგი ვარჯიში ზედა ნაწილი დავტვირთოთ საბაზისო მუცლის პრესის. ხელები თავს უკან, ფეხები მოხრი მდგომარეობაში და ვიცადოთ ამოვიდეთ ბოლომდე. კი, დავწერთ, დავწერთ. ამოვიდეთ. რამა ზორით ჩერდები. ახლა დავიწყოთ წელის დასათხელებელი ვარჯიშები, რომელიც ძალიან პრობლემურია უმეტეს ადამიანში, რომელიც მოითხოვს ძალიან დიდ შრომას იმისთვის, რომ სწორი და კარგი წელი გქონდეს. ამისთვის საჭიროა ახლა წამოდგეთ ფეხზე და დავიწყოთ მოძრაობა. ვეცადოთ რომელ ხელშიც გვიჭირავს ჰანტელი, ის ახლოს იყოს ფეხთან და ჩავაყოლოთ ფეხს. ამავდროულად ხელი სინქრონში ადის ზევით. ჩავიტანეთ ჰანტელი თითქმის მუხლამდე, დაუბრუნდით უკან. გადავედით. დაუბრუნდით. ვარჯიში ერთ-ერთი მნიშვნელოვანი დეტალი არის, რომ ტანი წინ არ გადმოვციოთ, ასევე არც ხელი გადმოვციოთ წინ და ვაკეთებთ ვისაც რამდენი შეგვიძლია, ვიწყებთ 15-ით და იდეალურია 30-ი, როგორც ვთქვით, ყველაფერი 3-3 მისვლა. შემდეგი ვარჯიში სტატიკა, რომელიც მუცელს ეხმარება აქტიურად ცხიმის წვაში, შეგვიძლია დავიწყოთ. დავდოთ ხელები, ვეცადოთ წელი იყოს გაწეული, ოდნავ საჯდომზევით, უფრო გავართულოთ ვისთვისაც მარტივი იქნება, ავიდეთ ხელებზე. ჩაო. აქ ისეთი ფიტნეს საზოგადოება ვარ შეკრებილი, რომ ჩვენთვის ყველაფერი ძალიან მარტივია. დასასრულს მე მგონი გავაკეთოთ ესეთი სტატიკა, ხო, დავდგეთ და რამდენი წუთი არის რეკომენდირებული? ვეცადოთ ერთი წუთი გავაკეთოთ, 5-ჯერ გამეორება. ერთი წუთი 5-ჯერ გამეორება და ვინ შეეცდება რომ უფრო მეტი გააკეთოს და თავისივე რეკორდები მოხდეს, რა თქმა უნდა, ნება თქვენია და შეეჯიბრეთ სახლში ოჯახის წევრები ერთმანეთს და ჩვენ აქ შევეჯიბროთ, მე მგონი ჩვენს ფიტნეს ინსტრუქტორთან არღი შეჯიბრი, მაგრამ ვეცადოთ, აბა. მაშასე, ავიციეთ.
ამ ზომი ჩაირთო. Ძალიან შედეგიანი და ნაყოფიერი ვარჯიში გამოგვიდა. Ძალიან დიდი მადლობა გიორგი, დარწმუნებული ვარ, რომ ჩვენს მაყურებელსაც დავეხმარეთ საინტერესო და საბაზისო ვარჯიშების სწავლებით და ძალიან დიდი მადლობა ჩემი ჯგუფის საუკეთესო წევრებს. Უпростоრად საუკეთესო ჯგუფის საუკეთესო წევრებს და იმედი მაქვს, რომ კიდევ შევხვდები და ერთად ვივარჯიშებთ. ასევე გემშვიდობებით თქვენს იმედი ძილის მაყურებლებო შემდეგ პარასკევამდე და ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ ჩემი ვარჯიშები თქვენთვის საინტერესო და სასარგებლოა. მანამდე კი, რა თქმა უნდა, ბედნიერ და ჯანმრთელ დღეებს გისურვებ. ნახვამდის.